რა ხმა აქვს მის ოჯახს? რატომ მიუსაჯეს გიორგი რურუას 4 წელი? სოფო სიხარულიძე, გიორგი რურუას მეუღლე გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით სოფო, მადლობა რომ პასუხობ ჩვენს კითხვებს. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ვიცი, რომ მეუღლის გათავისუფლების მოლოდინი არ ქონდათ, სოფო, ალბათ მაინც რთული დღეა ოჯახისთვის. გისმენთ, როგორ აფასებთ გადაწყვეტილებას, რაც დღეს გამოიტანეს? დიახ, სწორედ აღნიშნეთ, რომ მე სხვა მოლოდინი დღეს სამწუხაროდ არ მქონდა. იქიდან გამომდინარე, რომ პირველივე დღეებიდან ჩანდა, რომ ეს საქმე იყო პოლიტიკური, არაფერი არ ჰქონდა საერთო სამართალთან, ამიტომ დღევანდელი ჩემი მოლოდინი იყო ის, რა განაჩენიც გამოუტანეს გიორგის, მაგრამ ეს განაჩენი ვიცი, რომ ამდენი ხანი ნამდვილად არ იჯდება გიორგი საპყრობილეში. ჩვენ გვაქვს არჩეული სტრასბურგის გზა, აქაც გავასაჩივეთ, მაგრამ აქ არაფრის იმედი არ გვაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ დროის ამბავია და გიორგი ამ საქმეში ძალიან მალე გამართლდება. სოფო, არ დაესწარით თქვენ დღეს პროცესს, საერთოდაც გადაწყვიტეთ, რომ სახლში დარჩენილიყავით, მიუხედავად იმისა, რომ განაჩენი იყო დღეს? დიახ, იმიტომ რომ ვიცოდი რა განაჩენიც დადგებოდა, ამიტომ არ მსურდა აი ამ განაჩენის მოსმენა და აი ამ რაღაცა თეატრალური და გიორგიმაც დააწერა, რომ ღიმილის მომგვრელიაო ჩემს მიმართ გამოტანილი განაჩენიო და ნუ ნამდვილად ეგრეა, მაგრამ თან ამასთან მძიმე მოსასმენი იყო, ამიტომ დავრჩი სახლში. სოფო, აი 18 ნოემბერი 19-ში გამთენიისას დააკავეს გიორგი, თქვენ ერთად იმყოფებოდით ცირცხვილიას აქციაზე, რამდენადაც მე მახსოვს. უბრალოდ თქვენ რამდენიმე საათით ადრე დატოვეთ იქაურობა, რამდენიმე საათში გიორგი მანქანით ბრუნდებოდა სახლში. ცირცხვილიას აქციიდან ბრუნდებოდა სახლში. დიახ, ანტისაოკუპაციო აქციაზე ვიყავით ერთად და შევთანხმდით, რომ დილით უნდა მივსულიყავი გიორგისთან აქციაზე, იმიტომ რომ წამოვედი 3 საათით და მე უნდა მიმეტანა ყავა მისთვის, შევთანხმდით ასე. მე მომწერა, რომ თვითონ მოვიდოდა სახლში და 3 საათზე, თქვათ, შუა დღის 3 საათზე ისევ ერთად წავსულიყავით აქციაზე და უკვე სადღაც 12 საათისთვის ტელეფონი ქონდა გამორთული და არ პასუხობდა და უკვე მივხვდი, რომ რაღაც საეჭვო ხდებოდა ჩვენ თავს. მას დარეკვის უფლებაც არ მისცეს ადვოკატთან, მოგვიანებით ასე იყო. ამბობს, რომ იარაღი თვალითაც არ უნახავს, რომელიც მას ჩაუდეს მისი მკიცებით. დიახ, ნამდვილად ასე იყო, არც დარეკვის უფლება მიცეს, ადვოკატმაც ჩემთან ერთად გაიგო. გიორგი უკვე გადაყვანილიყავდა სამართველოში და იყო რაღაცა ფორმალური ვითომ მანქანის ჩხრეკა და უამრავი დარღვევით იმ დღეს მოხდა ყველაზე მეტი დარღვევა მაგ საქმეში. ნუ მერე იყო ცალკე დნმ-ის აღება, იქაც დაიღვა გიორგის უფლებები, მაგრამ ყველაზე მთავარი დარღვევა იყო სწორედ ოქმის შედგენის გარეშე მისი დაკავება, გაჩხრეკვის გარეშე, ადვოკატი არ დაასწრეს. სწორედ ამიტომ არის ამ დარღვევების გამო არის ეს საქმე მთლიანად თავიდან ბოლომდე პოლიტიკური და სამართალთან არანაირი კავშირი არ აქვს. ანუ ოჯახის აღქმა ასეთია, რომ გიორგის არ სჯიან იმის გამო, რომ სამართალთან აქვს პრობლემა, ოჯახის განცდა არის, რომ მას სჯიან ზუსტად იმიტომ, რომ ის პოლიტიკურად მიუღებელია ოცნებისთვის დღეს. რა თქმა უნდა, ოჯახის განცდაც ასეთია და მე მგონი საერთაშორისო საზოგადოების განცდაც ასეთია და ყველასი, ვინც ამ საქმეში ჩახედულია და გაუგია აი ამ დარღვევების შესახებ, ყველას აზრი მე მგონი ერთნაირია ამასთან მიმართებით. თუ მოისმინეთ, აი საერთაშორისო პარტნიორები საკმაოდ ხშირად ახსენებენ გიორგი რურუას სახელსა და გვარს ამ ბოლო დროს, ალბათ რამდენიმე კაცის სახელი და გვარი იციან საზღვარგარეთ, მით უმეტეს არაპოლიტიკოსის აქტიურის, თუმცა რურუას სახელი და გვარი კარგად დაიმახსოვრეს. ევროპარლამენტარმა ანა ფოტიგამ დღეს საქართველოს პრეზიდენტს მოუწოდა შეიწყალეთო, ისევე როგორც ეს უგულავას და ოქროაშვილის შემთხვევაში გააკეთეთო. ელით ასეთ რამე საქართველოს პრეზიდენტისგან? იცით რა მიჭირს პროგნოზირება, რას ველი და რას არ ველი. ის ვიცი, რომ დღეს რა გიორგის ის ციხეში, იმიტომ რომ ასეთია პოლიტიკური ნება, თუ საერთაშორისო საზოგადოების ზეწოლა გავლენას იქონიებს ჩვენ ხელისუფლებაზე და მიხვდებიან, რომ პრობლემები ექნება არა მარტო მათ, არამედ ქვეყანას, რადგან ეყოლებათ პოლიტპატიმარი, ამ შემთხვევაში ალბათ თვითონ მონახავენ გზას, რა გზით უნდა გაათავისუფლონ გიორგი. აი მიჭირს თქმა, ეს რა გზას აირჩევენ ისინი, ეს მე მგონი თვითონ უნდა მოიფიქრონ. სოფო, გიფიქრიათ მას, რომ არ გადაეწყვიტა აქტიურობა საზოგადოებრივ ასპარეზზე, მას არც არავინ შეეხებოდა, რომ არ გადაეწყვიტა, რომ ყოფილიყო მთავარი არხის მეწილე
მაგალითისთვის, რომ არ ყოფილიყო აქტიური ანტისაოკუპაციო აქციაზე, გიორგი რურუა ასეთი აქილევსის ქუსლი შეიძლება ითქვას ქართული ოცნებისთვის საერთოდაც არ გახდებოდა თქვენი აზრით? რა თქმა უნდა, ასე იქნებოდა, იმიტომ რომ ასე ვიყავით, რაც არასოდეს პასიურები არ ყოფილვართ, ყოველთვის ვაფიქსირებდი ჩვენ აზრს, გამოვდიოდით აქციებზე, ვაპროტესტებდით ოკუპაციას და ასე შემდეგ, რა თემებიც გვაწუხებდა, უბრალოდ როდესაც უკვე ისეთი აქტივობები დაიწყო, ძალიან აქტიური მხარდაჭერა, ფინანსური საპროტესტო აქციების მხარდაჭერა და ასევე ოპოზიციური არხის ძალიან კრიტიკულ მომენტში, სწორედ მაშინ გახდა გიორგი ის პიროვნება, ვინც ჩათვალეს, რომ უნდა ყოფილიყო საპყრობილეში და არა გარეთ თავისუფლად. თქვენი აზრით, საპყრობილეში მყოფი გიორგი რურუა აღარ არის პრობლემა ოცნების ხელისუფლებისთვის? ახ, ჩემს უკან კადრი არის, რომელსაც აწერია მაისურზე გიორგის კადრია და მას აწერია პოლიტიკური პატიმარი, ასე ვთქვათ, ამ მაისური დადისის სასამართლოს ხდომებზე. ანუ პოლიტიკური პატიმრად შერაცხული საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან გიორგი რურუა ციხეში, თქვენი აზრით, არის თუ არა პრობლემა პოლიტიკურად მართველი გუნდისთვის? ჩემი აზრით, გიორგი საპატიმროში ისევე როგორც მართველი გუნდისთვის არის პრობლემა, ასევე არის ჩვენი ქვეყნისთვის პრობლემა. არა აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება ხელისუფლებაში, ვინ იქნება მთავრობა, როდესაც მას ყავს პოლიტპატიმრები, ეს უკვე არის პრობლემა ქვეყნისთვის. და თუ გვინდა რომ ვიყოთ დემოკრატიური ქვეყანა, ვისწავლოთ ძველშეცდომებზე, აღარ გავიმეოროთ, არ გვყავდეს პოლიტპატიმრები, მაშინ უნდა დავუჯეროთ ალბათ საერთაშორისო თანამეგობრობას და გავიაზროთ მათი შენიშვნები და გავითვალისწინოთ. არ არის აქ საქმე პიროვნებებში, კონკრეტულად გიორგი რურუაში, ეს რო სხვა ყოფილიყო, მაზეც გააკეთებდნენ განცხადებებს, მოწოდებებს, იმიტომ რომ ქვეყანას არ ჭირდება, დემოკრატიულ ქვეყანას, პოლიტპატიმრები. დიდი მადლობა, სოფო, მადლობა, რომ თქვენი მეუღლის განაჩენის დღეს ხართ ასეთი აქტიური, მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, ასეთია ოჯახის პოზიცია ამ თემასთან დაკავშირებით.